NDI-ის ანგარიში შეაფასეს დღეს საკანონმდებლო ორგანოში. თუ რა განცხადებებს აკეთებენ დეპუტატები ამერიკის დემოკრატიული ინსტიტუტის ანგარიშზე, პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში ჩემი კოლეგა ნოდარ ჩაჩუა ისაუბრებს. დიახ, პარლამენტში უკვე შეაფასეს საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენლებმა უკვე შეაფასეს NDI-ის მიერ დადებული როგორც დასკვნები, ასევე რეკომენდაციები, როგორც მართველი გუნდი აცხადებს, უკვე ინსტიტუტები იმისთვის, რომ არჩევნების დემოკრატიულობის ხარისხი იყოს მაღალი საქართველოში შექმნილია და ეს გამოჩნდა სწორედ NDI-ის დასკვნაში, რაც შეეხება რეკომენდაციები კი, როგორც მართველი გუნდი მიიჩნევს, უკვე განსაზღვრულია იმისკენ, რომ უკვე შექმნილმა ინსტიტუტებმა უფრო ეფექტურად და ხარისხიანად იმუშაო. რაც შეეხება ოპოზიცია, ოპოზიცია თვლის, რომ NDI-ის ყველა დასკვნა უნდა იქნას გათვალისწინებული ხელისუფლების მხრიდან, რათა არ მოხდეს სიტუაციის პოლარიზება. პრინციპში პოზიტიურად შეაფასა ის ნაბიჯები, რომელიც არის გადადგმული წინასაარჩევნო გარემოში. ხაზგასმით არის აღნიშნული NDI-ის მოხსენებაში, რომ დადებითია სიების დაზუსტების კომისიის მუშაობა, დადებითია განკაცრება რეგულაციების პარტიების დაფინანსებასთან დაკავშირებით, დადებით არის შეფასებული ინსტიტუტების შექმნა, მაგალითად როგორც არის ფინანსური მონიტორინგის სამსახურის შექმნა, 5%-იანი ბარიერის გადალახვის შემდეგ პარტიებისთვის ფრაქციის შექმნის შესაძლებლობის მიცემა და ასე შემდეგ. უფრო ძალიან ობიექტური დასკვნა, როგორც ზოგადად საარჩევნო პროცესის შეფასების, ასევე პოლიტიკური სივრცის, რომელიც ჩამოყალიბდა ჩვენს ქვეყანაში. ხაზგასმულია ის, რომ ქვეყანა კვლავ პოლარიზაციისაგან მიემართება, რაც ნამდვილად არ წაადგება საქართველოს პროდასავლურ, პროდემოკრატიულ მომავალს. ის რომ ერთმანეთის ტრის ხატის შექმნა კვლავ არის ძირითადი იარაღი ძირითად დაპირისპირებულ ძალებს შორის ერთმანეთთან ურთიერთობის გარკვევით. მიუხედავად იმისა, რომ ამერიკის დემოკრატიული ინსტიტუტი, რომელიც ერთ-ერთი წონიანი შეიძლება ითქვას, რომ საკმაოდ გავლენიანი ორგანიზაციაა, საქართველოს ხელისუფლებას მოუწოდებს, რომ გაიზარდოს ასე ვთქვათ მასკერის მოქმედების ვადა, სწორედ იგივე მოთხოვნა აქვს დღეს პარლამენტში და იგივე მოთხოვნა ჰქონდათ მეორე მოსმენაზე პარლამენტში ოპოზიციის წარმომადგენლებსაც, თუმცა მართველმა გუნდმა ეს ინიციატივა არ გაითვალისწინა. ინიციატივა კი შეეხებოდა იმას, რომ მასკერის მოქმედების ვადა, 60-დღიანი ვადა გაიზარდოს კიდევ 20 დღით, ანუ არჩევნების დათვლის და ასევე არჩევნების ოფიციალური შედეგების გამოცხადებამდე. მე ესეც შევაჯამებდი და გითხოვდი, აი რისი გეშინიათ, რომ არჩევნების დღეს და არჩევნების მერეც იყოს მის გავსი რეტრანსლაცია? რატო გეშინიათ ამის? რატომ მოვლე გეშინიათ თუ არა გითხარ? თქვენ საქართველოს გიყურებთ ახლა, არ გეშინიათ? ნამდვილად ვერ დაგმირდებით, რომ ახლა ლამპიონებზე სიმღერას ავიწყებ, მაგრამ მინდა თქვა, რომ ბატონ ლევანსაც მოუწოდებს, რომ ნუ გეშინიათ ბატონ ლევან, არაფერი აქ ისეთი არ არის, ან რაც ან ლოგიკას იყოს მოკლებული, ან რაიმე ფორმით საფრთხეს ქმნიდეს პირიქით, ფიქრობ, რომ ვალდებულება უნდა მოიცავდეს მხოლოდ იმ პერიოდში, როდესაც აგიტაციაზე არის დრო გამოყოფილი, როდესაც მიმდინარეობს პარტიების მიერ თავიანთ მიერ მათი ხედვების წარდგენა საზოგადოებისათვის. ბატონო პალეგო, მე ვიცი, რომ თქვენ არაფრის გეშინიათ, იმიტომ რომ ომამდე ტაგისტი იყავით, მაგრამ მე მართლა მეშინია იმის, რაც შეიძლება ამ ქვეყანაში მოხდეს არჩევნების შემდგომ პერიოდში, და ერთ-ერთი მადესტაბილიზირებელი ფაქტორი შეიძლება მართლა გახდეს ის, რომ ადამიანები, რომლებიც სხვადასხვა ალტერნატიულ ინფორმაციას იღებენ, უცებ ერთ მხარეს უკეტავ და შეიძლება გაჩნდეს შთაბეჭდილება, რომ ვიღაცა რაღაცა უმალავს, რაღაცა ფუჭდება, რაღაცა ყალდება, რაღაც ოქმები იცვლება და ამიტომ გაგვითიშეს, ხო? და ეს გახდეს თავისთავად მადესტაბილიზირებელი ფაქტორი. მეგობრებო, ნუ შევიყვანთ შეცდომაში საზოგადოებას. ყველაფერი დარჩება ისე, როგორც არის დღეს. ყველა სატელევიზიო არხი დარჩება ისე, როგორც არის დღეს. ნუ დასახავთ ისე თითქოს მასკერის შეჩერების შემდეგ, პრინციპის შეჩერების შემდეგ, უცებ ქვეყანა აღმოჩნდება საინფორმაციო ვაკუუმში, არანაირ ვაკუუმში არ აღმოჩნდება და იქნება ზუსტად იგივე რეჟიმში, რა რეჟიმშიც არის დღეს. დღეს არის რიგგარეშე სესიის, ასე ვთქვათ, ბოლოს ხდომა და უკვე შეიძლება ითქვას, რომ ამ მოწვევის პარლამენტი დღეს უკვე მუშაობას ასრულებს. დღეს დეპუტატებმა გამოიყენეს, ასე ვთქვათ, ტრიბუნა იმისთვის, რომ გაეკეთებინათ განცხადებები და გაეთქვარი შეფასებების და შეეფასებინათ 4-წლიანი პერიოდი, როგორც ოპოზიციის წარმომადგენლები აცხადებენ. ნაციონალური მოძრაობა, როგორც მართველი გუნდი, ის აღარ უნდა მოვიდეს ხელისუფლებაში მომავალ საპარლამენტო არჩევნებში, მართველ გუნდში კი საპირისპიროს ფიქრობენ და ამბობენ, სწორედ ნაციონალური მოძრაობა ის, ვინც მომავალ პარლამენტში მართველი გუნდით უნდა მოვიდეს და ყველა ის პრობლემა, რომელიც დღეს არის, თავად უნდა გადაჭრას. ეს არის საპარლამენტო უმრავლესობა, რომელმაც პრაქტიკულად გაანადგურა, განადგურების პირას კი არ მიიყვანა, თითქმის უკვე გაანადგურა ქართული სოფელი და საქართველოსი მცხოვრების სოფლის მოსახლეობა. საერთოდ ერთი ნაბიჯი ვერ გადადგით ადამიანების დასაქმების კუთხით, რაიმე კონკრეტული მიმართულებების გადაწყვეტაზე. ერთადერთი გამოსავალი, რაც იპოვეთ, ადექით თელ მოსახლეობას, რომელიც ცხოვრობს სოფლად, 58% ჩვენი მოქალაქეებისა, დაარქვით მას თვით დასაქმებულები და მოიშორეთ.
მოიშორეთ მათი პრობლემები და უთხარით რომ თქვენ არ ახართ უმუშევრები, თქვენ არ ახართ ეს ადამიანები, ვიზე ჩვენ ზრუნვა უნდა დავწიოთ. თქვენ ხართ თვით დასაქმებულები, იმიტომ რომ გაქვთ 9 ჰექტარი მიწა, დაამუშავეთ და მთელი წელი თურმე იცხოვრეთ იმით. აი ესეთი საკუთარი თავის მოტყუებით თქვენ მოატყუეთ ჩვენი მოსახლეობის 50%, რომელიც ცხოვრობს სოფლად. იბეთ გამოთქვა რომ სხვა ქალაქები რიშეთ, როგორც არის ქუთაისი, ბათუმი, ფოთი, რუსთავი, იქ არ ჩაგიშვებენ თქვენ სწორედ, იმიტომ რომ ამ ქალაქებს გინდათ მოატყუოთ 3 მილიარდ ლარამდე თანხა, რომელიც საბოლოო ჯამში დაждდება ახალი ქალაქის აშენება. ახალი ქალაქის ნამდვილი არავინ არ არის. ფულიას, ფულის აი და უნდა მოიტანოთ ბატონო ელდარ. ამიტომ გეკითხა, ამიტომ გეუბნებით რომ ბათუმში, ქუთაისში ვეღარ ჩაყვა თქვენ დაფუსტუ მოაკლებთ, მაგრამ ლაზიკაში იყავით და გაერთეთ, იქ დარწმუნებული ვარ რომ ძალიან კომფორტულად მოიცხოვთ აპარტამენტებს. თუმცა ამისათვის აუცილებელია თავარი პირობა ხალხის ხარდაჭერა მოიპოვოთ, მაგრამ ვერა ქალაქები ჩამოთვალეთ, იმ ქალაქებში ნამდვილად ვერ მოიპოვებთ ამ ხარდაჭერას სწორედ ამ მიზეზის გამო, რაც გითხარით. არა ბატონო ლევან, ჩვენ უნდა მოვიდეთ უმრავლესობაში იმისათვის, რომ როგორც პოლიტიკა, რაც არის ხელისუფლების ძალაუფლების ტექნოლოგიები, ისევე პროგრამული აღმშენებლობა, რაც ნიშნავს ფეხზე დაყენება სოფლის მეურნეობის ჯანდაცვის, მთლიანად ეკონომიკის, არ წალეკოს მეოცნებეობამ და პოპულიზმმა. ისეთმა, რომელიც მარგალიტები თქვენს გამოსვლაშიც არის ხოლმე, მაგალითად ასეთი რამ, რომ თურმე ავანტყოფობა ტანჯვა იმიტომ არის, რომ ჩვენ ავართ ხელისუფლებაში. პარლამენტი სულ რამდენიმე წუთში უკვე შეშმენებაზე გავადა, დღესვე დაჩქარებული წესით უკვე მესამე მოსმენით მიიღებს ეგრეთ წოდებული მასთხერის, ანუ სავალდებულო ტრანზიტის შესახებ კანონპროექტს და უკვე 60-დღიანი მასთხერი ოფიციალურად მოქმედებას დაიწყებს მას შემდეგ, რაც პრეზიდენტი გამოაცხადებს, ასე ვთქვათ, არჩევნების რიცხვს უკვე მანამდე 60 დღით. ადრე კი 60-დღიანი მასთხერი ამოქმედდება. მადლობა ნოდარ საკანონმდებლო ორგანოდან, ჩემი კოლეგა ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა.